ქვეყნის მასშტაბით 64 მუნიციპალიტეტი შექმნილია ახალგაზრდა საკრებულოები, რომელიც კოორდინირებულად მუშაობენ მოქმედ საკრებულოსთან. ის ახალგაზრდა საკრებულოს წარმომადგენლები ინტენსიურად ახორციელებენ არაერთ პროექტს. Ერთ-ერთი უკანასკნელი პროექტი არის ივლი და ჯიბუტის სახელობის ბიბლიოთეკისთვის წიგნების შეგროვება. როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, 19 ივლისს გურიაში, ჩოხატაურის რაიონში გაიხსნა ივლი და ჯიბუტის სახელობის ბიბლიოთეკა. დედოფლის წყაროს ახალგაზრდებიც აქტიურად ჩაერთნენ ამ კონკრეტულ ღონისძიებაში და არაერთ წელს გადასცემენ ივლი და ჯიბუტის სახელობის ბიბლიოთეკას. პროექტის დასრულებამდე, ანუ წლის ბოლომდე, არაერთი აქტივობა დაგეგმილი, არა მარტო თქვა საქველმოქმედო, არამედ ინტელექტუალური ცნობიერების ამაღლების თვალსაზრისით და არაფორმალური განათლების მიღების თვალსაზრისით. ახალგაზრდები მომავალ თვეს ასევე დაისვენებენ, სადაც მათ ექნება საშუალება იმის, რომ ერთმანეთი გაიცნონ და უფრო პროდუქტიულები იყვნენ ერთობლივად იმ საქმიანობაში, რომელსაც ეწევიან სხვადასხვა მუნიციპალიტეტში. Თითოეული ახალგაზრდული საკრებული აგროვებდა წიგნებს. ჩვენ ჩავერთ აქტიურად მოსახლეობას მიმოწოდეთ ინფორმაცია და შეაგროვეთ წიგნები. საკმაოდ ბევრი მოგროვდა საბოლოო ჯამში. სიმართლე გითხრათ, არა, მაგრამ რავი, ძალიან ბევრი მოგროვდა, ძალიან დახარებული ვარ თქვენი. ანუ ახალ საკრებულოს ძალიან დაგვეხმარა, თვითონაც შეაგროვეს საკრებულოს თავმჯდომარემაც მოეტანა წიგნები და თითოეული წევრი საკრებულოს აქტიურად არის ჩართული, გვეხმარებიან ამ საკითხში ყველანაირად. ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ ადამიანი აქედან ყალიბდება ჩვენი ასაკიდან და ეს აუცილებელი არის, რომ ჩართულები ვიყოთ ისეთ, ჩვენ თუ არა სხვა ვინ გააკეთებს ამას.